წარმოვიდგინე რომ всё, ქენი უკვე ეგაო რა, მიაღწიე მაგას, წარმატებული ხარ. გააკეთეო და პოდკასტში გეძახიან სტუმრადო. რაზე გელაპარაკებიანო რა? ან რავი, აი keynote speaker-ი ქართულად როგორ არის? სპიკერი ხარ რაღაცა დიდ ღონისძიებაზე, მთავარი გამომსვლელი ხარ რაღაცა ღონისძიებაზე და 1000 ადამიანი გელოდება დარბაზში. რაზე ლაპარაკობ რა? რა არის ეგ რითაც ლაპარაკობ? და მაქედან, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მათ ხო რა მოდის? ფაქტიურად ოცნების იმეებს ეხება რა ეგ კითხვა და მაგაზე თუ დახუჭავ თვალებს და წარმოიდგენ, ამოვა რა ეს ავთენტურად დაგიძახებს რეალურად რა, იმიტომ რომ თუ შენ არანაირი სურვილი არ გაქვს რომ მთავარი გამომსვლელი იყო და ისაუბრო სიტყვაზე ვიძახი ნუმიზმატიკაზე, არ ყოფილა ეგ შენი მდგრადი ინტერესი. პრინციპში არანაირი სურვილი ვისაუბრო ნუმიზმატიკაზე. არ ყოფილა ეგ. მოდი შევთანხმდეთ მაგაზე, რომ რო დავფიქრდი არ მაქვს მაგის ინტერესი. და ბოლო რაც არის ამ იმიტომ ეგეც ისე კარგი არის, რომ 35 სათაური. აარჩიე თემა. ჩამოწერე ეხა შენი კონტენტის 35 სათაური. რაზეც შექმნი კონტენტს. თემა, ხო. და მან თუ 10-ში გაიჭედე პირველ 10-ში, კარგად დაფიქრდი ერთ შენი ინტერესი არის თუ არა 10 სათაურით ვერ მოიფიქრე..